მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, კატაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ, და თქვენთვის გაიშლება 78 კარის ტარო ასე თემაზე. კარგი ამბავი, რომელსაც არც კი ელით. ვნახოთ აბა, არც კი ელოდებით უბრალოდ. ვნახოთ აბა 78 კარის ტარო, რას გეუბნებათ, რას გეტყვით, რა ინფორმაცია წერია თქვენს ბედის ხაზზე, რა მოდის თქვენს ცხოვრებაში, ის კარგი რაღაცა, რაც არიცით და რაც უნდა იცოდეთ. ვნახოთ აბა. იქნებ არც არის საჭირო რომ იცოდეთ, მაგრამ მაინც ისე. ტაროм უკვე იცის და ვნახოთ რამდენად რეზონირდება ეს ინფორმაცია თქვენზე. რამდენად მიესადაგება ეს ინფორმაცია თქვენზე თქვენ დამიმართებაში და ვიწყოთ. როგორ ხედავთ თქვენ ახლა? როგორ ხედავთ თქვენ? თქვენ ხედავთ ურთიერთობაში. თქვენ ორნი. მაგრამ ნახეთ ეს როგორი ურთიერთობაა, იცით? აი ძალიან სპონტანურად რომ დაიწყება სიყვარული, ურთიერთმოწონება, ძალიან დიდი მიზიდულობა, ძალიან დიდი მუხტი და დიდი სურვილი რომ ერთმანეთს შეხვდეთ, შეიძლება იყავით კიდევაც ერთად, მაგრამ ნახეთ რა ხდება. რამდენთაც აი ეს სწრაფად და ძალიან დიდი ინტერესით დაიწყება თქვენი ურთიერთობა, მით უფრო მალე დაიწყებს განელებას ეს გრძნობა და უკვე ფიქრობთ რომ აი სადაც არის უკვე დამთავრდება და წავა ჩემგან და ასე შემდეგ. ვნახოთ აბა რამდენად ერთგულია, რამდენად ერთგული იქნება თქვენი პარტნიორი თქვენს მიმართ. ჯერ მოდით განვიხილოთ პირადი ურთიერთობა. რა მოდის თქვენკენ, რაც უნდა იცოდეთ. რა არის ის, რაც მოდის თქვენკენ? პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით ნახეთ, ამოვიდა ძალიან დიდი ბედნიერება, ამას შეხედეთ. ძალიან დიდი ბედნიერება, კი ბატონო, რაღაცა თითქოს ლაბირინთიდან გამოდიხართ, თითქოს იყო რაღაცა ბევრი შეკითხვები და კითხვის ნიშნები ამ პიროვნებასთან დაკავშირებით და მე შემდეგ ამას მოყვება ძალიან დიდი გამონათება და დიდი ბედნიერება. ეხლა მე მაინტერესებს რამდენად ხანგრძლივად იქნება ეს ბედნიერება და საერთოდ დაგვირგვინდება თუ არა ეს ბედნიერება და ოჯახებით. ნახოთ. რამდენად არის პერსპექტივა რომ და ნახეთ. 10-იანის მონეტები ჩანს. ეს ზოგადად არის ძალიან წარმატებული არკანი. დაოჯახების თემა რა თქმა უნდა არის. გაიჟღერებს აქ დაოჯახების ინტერესი და დაოჯახების თემა. დიდი პერსპექტივა რომ თქვენი აი ამ ურთიერთობის დაგვირგვინება მოხდეს დაოჯახებით. აი ესე. ეს რაც შეეხება პირად ურთიერთობას, თუ კიდე ჩავეკითხო რაღაცა. მოდით კიდევ ჩავეკითხები. პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით, რაც მოდის თქვენკენ, რაც უნდა იცოდეთ და არიცით. და ამ დროს იცის ტარო. როგორ ხედავთ თქვენს პირად ურთიერთობას მომავალში, თქვენს ბედნიერებასთან? ეხლა ვეკითხები სხვა ტაროს, ნახოთ. როგორ ხედავთ თქვენს ბედნიერებას? ამას შეხედეთ, ნახეთ, მონეტების დედოფალი ჩანს. თქვენ ჩანხართ კმაყოფილი მატერიალურ დონეზე. ესე იგი, ნახეთ რა ხდება თქვენს დაოჯახებასთან და ამ ბედნიერების პარალელურად, თქვენ ფინანსურადაც ჩანხართ კმაყოფილი. ეს არის ქალბატონი, რომელსაც აი აწყობილი აქვს თავისი ოჯახი, რა აი რაღაცა თავის რეჟიმი, თავის წესრიგი, თავისი აი ყველაფერი რა. აბა ნახოთ. ნახოთ, ღვთისშეწევნა ჩანს უმაღლეს დონეზე. და ამოვიდა აქაც მზე. ვიღაცას ეკუთვნის ახლა ეს ინფორმაცია აშკარად. ვიღაცა მიკავშირდება თავისი აი ამ დიდი ყურადღებით და გაფაციცებული ვიღაცა მისმენს, იმიტომ რომ საითაც მიდის ჩვენი ყურადღება, იქით მიდის ჩვენი ინფორმაციაც. ვიღაცა მისმენს, ვინც მიგზავნის თავის ენერგო ინფორმაციულ ველს მიკავშირებს მე. ნახეთ, აქ ამოვიდა ორი მზე, ერთი სხვადასხვა დასტაში ამოვიდა მზე და მზე. ნახეთ, ხედავთ? ეს ძალიან იშვიათი შემთხვევაა. ჩანს 6 კარტია ფაქტიურად, 3 ერთი დასტიდან, 3 მეორე დასტიდან.
სამივე ბედნიერება. ნახეთ, ეხლავე გაჩვენებთ. პირად საკითხებთან დაკავშირებით, რაც უნდა იცოდეთ თქვენ და რაც ეხლა არ იცით, ხო? აი რაღაცა ისე ძალიან ძალიან სპონტანურად დაწყებული ურთიერთობის გაგრძელება. ეს ძალიან მნიშვნელოვანია სხვათაშორის. ასეთი ურთიერთობა, რომ აი რო თქვენ ერთი ნახვით შეყვარება. ერთი ნახვით შეყვარება, მე არ ვიცი თქვენ სად გაიცნობთ ამ თქვენს პარტნიორს, როგორი საშუალებით სოციალურ ქსელში, ქუჩაში, რესტორანში, იქა თუ აქ, მაგრამ აი ესე მოხდება თქვენი გაცნობა და ჩანს აქ თქვენი ბედნიერება და აგერ დაოჯახებაც. ეს ერთი დასტა. მეორე დასტა, ნახეთ ახლა რა ინფორმაცია მოვიდა მეორეში. მეორეში ჩანხართ როგორც მონეტების დედოფალი, ღვთის შეწევნა. ეს არის სამიანის მონეტები და ზე. ყველაზე დიდი ბედნიერი არკანი, რაც კი არსებობს ტაროში. ესე. შემდეგ გადავიდეთ ახლა სხვა საკითხზე. მარტო პირადი ურთიერთობა ხომ არ არის, არა? ნახოთ ახლა შემდეგი საკითხი. კარიერა, ფინანსები და ბიზნესი. ნახოთ, როგორ ვხედავთ, რა ბედნიერება მოდის კარიერა, ფინანსებში და ბიზნესში, რაც უნდა იცოდეთ და არ იცით. რაც 100%-ით თუ არა და სადღაც 95% ახდება. ნახოთ. შევხედოთ ახლა თქვენი ფინანსური ამბებით, ფინანსური ბედნიერება, კმაყოფილება, კეთ, როგორ გითხრათ, სიკეთეები. ნახოთ ფინანსები. ფინანსები, აქ ამოვიდა მაგი, ფაქტიურად ჯადოქარი, ადამიანი, რომელმაც იცის თავისი საქმე, ადამიანი, რომელიც ერკვევა თავის ბიზნესში, თავის აი რაც უნდა ის იცის, რაც უნდა, გესმით, და სწორი გზით მიდის. ამას შეხედეთ, აი მონეტაზე შემდგარი ადამიანი თავის შუაზე ატრიალებს თავის საქმეს. კარგად იცის, რაც უნდა მან. ათვისებული აქვს ეს, შესწავლილი აქვს ეს საქმე და აი ესია. და შესაბამისად კარგადაც გამოსდის ეს საქმე. მოკლედ ადამიანი, რომელსაც აქვს რაღაცა ისეთი მრავლობითი ბერკეტები ხელთ. ეს არის ჭკუა, გონება, დიპლომატია, ფინანსები. მოკლედ ძლიერი პიროვნებაა. ეს რაც შეეხება ფინანსებს. შემდეგ ვისაც ჯანმრთელობის პრობლემა აქვს, ნახოთ, რაც მოდის მომავლიდან, რაც ჯერ თქვენ არ იცით და დაუშვათ უიმედოდ ხართ. არ გაქვთ იმედი ან და ნერვიულობთ, ხო? ჯანმრთელობასთან დაკავშირებით ნახოთ. ჯანმრთელობასთან დაკავშირებით რა ინფორმაცია მოდის თქვენთვის, რაც თქვენ არ იცით და ამ დროს იცის ტარო. მოდით ნახოთ. ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, ეს ალბათ თქვენი მკურნალი ექიმი იქნება. მოდის ძალიან კარგი ინფორმაცია, ძალიან სასიკეთო ინფორმაცია, გიკაკუნებთ კარებზე, რომ ეს გითხრათ და გაგიხაროთ გული. ეს არის მონეტების პაჟი. აბა ნახოთ, შევეკითხოთ კიდევ შემდეგ. ნახეთ როგორი კმაყოფილება ჩანს თქვენი ამ ინფორმაციის საფუძველზე. თქვენთან ერთად ხარობენ თქვენიანები, თქვენი ოჯახის წევრები, თქვენი მეგობრები, რომ თქვენ ხართ ჯანმრთელი და რომ სანერვიულო არაფერი არ არის. ხო გესმით? ეს იყო შეკითხვა ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. რაც უნდა იცოდეთ, რაზედაც ნერვიულობთ და მოდის ეს სიკეთე აი ამ გზაზე, ბედის ხაზზე, რომ გიახლოვდება და უნდა გაგახაროთ. კეთილი. და ეხლა მაინტერესებს მე უახლოესი პერიოდის თქვენი ჩანაფიქრი. მოდით ამ ჩანაფიქრთანაც ჩანაფიქრთან დაკავშირებით ნახოთ, შევეკითხოთ ტაროს. ჩანაფიქრთან დაკავშირებით რა მოდის თქვენთვის, რამ უნდა გაგიხაროთ გული, ნახოთ, რაც თქვენ ჯერ არ იცით. თქვენი ჩანაფიქრი. ეხლა ნახეთ, ამას მე პირდაპირ არ გაჩვენებთ ეხლა. ჯერ უნდა აგიხსნათ. თქვენ ჩანაფიქრთან დაკავშირებით. ჯერ უნდა მოხდეს, ნახეთ, როგორი რაღაცა. რაღაცა გარდამავალი პერიოდია ეხლა თქვენ ცხოვრებაში. რაღაცა უნდა მოხდეს და აი ამის მერე უკვე იწყება გამონათება და რაღაცა ბედნიერება. აბა ნახოთ, ეს იქნება ცოტა რკოს მტკივნეული გარდამავალი პერიოდი. აი შეიძლება იყოს რაღაცა ავადმყოფობის დაძლევა, მაგრამ შემდეგ აი განახლება ხდება. აი როგორ გითხრათ, ქამელეონი რო იცვლის ფერს რაღაცა, ხო, აი ძველ ფერს,
ანდა კიდევ რა შეიძლება კიდევ ვთქვათ მაგალითად. აი ქვეწარმავალი რომ გადაიწრობს ტყავს მაგალითად და ახალი ტყავი აქვს, ხო? კიდევ რა შეიძლება მაგალითად? Ну, რა ვიცი, გამონათება, ბედნიერება, ფენიქსის აღდგენა, მაგალითად, ფენიქსი რომ ჩავარდება ცეცხლი დაწვავს მიზან. ფენიქსი არის მითოლოგიური ფრინველი, რომელიც რომ დაიწება, შემდეგ მეორე სიცოცხლე ეხსნება მას. აი, რაღაცა ესეთი სიტუაცია ხდება თქვენ ცხოვრებაში. გაჩვენებთ. ეს არის 21 არკანი. ზოგიერთ შემთხვევაში ნიშნავს დასრულებას, ყველაფრის დასრულებას, მაგრამ ამ შემთხვევაში არის რაღაცა მთავრდება, რაღაცა დასასრულებელი მთავრდება და შემდეგ იწყება ახალი ცხოვრება. ფაქტიურად შეიძლება ნულიდანაც კი დაიწყოთ, ну რაღაცა საკითხი. ან შეიძლება გამოჯანმრთელება იყოს და წარსულში გადავიდეს ეს თქვენი ავადმყოფობა, ესეც შეიძლება. ან გაჭირვება გადავიდეს წარსულში და წამოვიდეს დიდი ბედნიერება, ხო გესმით? აი გარდამავალი პერიოდი, რომელსაც მოყვება, რომელსაც წინ უსწრებს რაღაც აი ესეთი დასრულება, ტკივნეული დასასრული. აი ესე. აქ შანს კიდევ 6-იანის ხმლები. 6-იანის ხმლები, ეს არის სამშვიდობოს გადასვლა. ხო გესმით? აი ეს ორი არკანი არის ერთმანეთის მიყოლებით. რაღაცა რომ თავდება მტკივნეული, იმნეული მთავრდება და სამშვიდობოს რო გადადიხართ. ხო ხვდებით? აი რაღაცა ესე. ტაროს არკანების მნიშვნელობის ცოდნა აუცილებელია. როგორც რებუსი, ისე იკითხება. ერთი მნიშვნელობა არის ესეთი, მეორე მნიშვნელობა არის განსხვავებული და ერთმანეთში უკვე გამოდის რაღაცა ერთი ინფორმაცია, ხო? აი რაღაც ესეთი. სულ არის 78 კარი. 78 არკანი. და ვნახოთ ახლა ამ ყველაფერს, რომ სამშვიდობო მხარეს რომ გადახვალთ, აბა ვნახოთ ერთი რა მოყვება ამას. ფორტუნა. ბედი ქონიათ, ჩემო კარგო. ბედი ქონიათ, იმიტომ რომ თქვენ იმდენად მშვიდობიანად გამოდიხართ ამ ყველაფრიდან, რომ სამყაროს ყვარები ხართ ძალიან. 10-იანი შეხედეთ, 10-იანი ახალი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში, განახლების, ახალი სიცოცხლე, ახალი ბედნიერება. და ეს ამ თქვენ ამას ყველაფერს დაინახავთ და შეიგრძნობთ და დარწმუნდებით და გაგახსენდებათ, აი ეს გაშლა გაგახსენდებათ, რომ ერთხელ აი ამ ვიდეოში ვიღაცა ტაროლოგის მიერ გაშლილ საჯარო გაშლაში აი ესეთი ინფორმაცია გაჟღერდა, რომ აი ასეთი მტკივნეული განსაცდელების მერე ეს შეიძლება იყოს ავადმყოფობა, ფიზიკური აი რაღაცა ისეთი განცდები, ნერვიულობა, ეს ყველაფერი გადავა წარსულში გამოიدارებს და თქვენი ბედის ბორბალი, ასე ვთქვათ, და სამყაროს შეწევნა აი აქ სახეზია. ფორტუნა, ფორტუნა გაგიღიმებთ. აი ამისი თქმა მინდოდა. მოკლედ, ჩემო კარგებო, ასეთი იყო ჩემი დღევანდელი საჯარო გაშლა. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა, რომ მისმენთ. დიდი მადლობა, რომ მიყურებთ. ვინც ხართ გამომწერები, ვინც ახლა იწერთ ტაროს არხს, ყველას დიდი მადლობა და ვინც ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული. თქვენც დიდი მადლობა. მოკლედ, პერსონალურად ვისაც მოგესურვებათ ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599577343, ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებართ. დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.